ნახატები გულდასმით გადაარჩია და მათგან ყველაზე საუკეთესო კედელზე გააკრა. ავთოვარაზი პირველი პერსონალური გამოფენისთვის ემზადებოდა. უბრალო ფურცელზე ფერადი ფანქრებით შესრულებული ნახატი მთელი საღამო კედელზე გამოსაჩენ ადგილას ეკიდა. სტუმრები მოვიდნენ და ისე წავიდნენ, რომ სურათისთვის ერთხელაც არ შეუხედავთ. მაშინ ავთოვარაზი 5 წლის იყო. ვარას სიცოცხლეში არც ერთი პერსონალური გამოფენა არ გაუმართავს. ხელს ხან ხელისუფლება უშლიდა, ხან უარს თავად ამბობდა. რუსთაველის გამზირზე ცისფერ გალერეაში, სადაც ოფიციალური გამოფენები იმართებოდა, ვარაზის ნამუშევრები იშვიათობას წარმოადგენდა. სხვა მხატვრებისგან განსხვავებით, გალერეაში მას ხშირად მხოლოდ ერთი ნახატი მიჰქონდა. მიუხედავად ამისა, ვარაზის ნამუშევარს ყველა მაშინვე ცნობდა. Варазер приходил, брал свою работу, приносил свою работу, клал ее, значит, где-то невдалеке. И даже иногда не говорил, что ай, мови таны нам уши варю. Он уходил. Но мы видели, какая-то работа. А кто-то пришел и оставил эту работу. Подходили и тут же говорили, ой, эс варази. Вам упенемте руца, а тут спорта тебе веки, да? Вот и саим, тут же дай нахаду, ты адамин там как-то церковь. Там чани рагаться, кстати, არასერიოზული ძებები იყო, კომუნისტური ძებები სავსე რაღაცა და ავთოსთან რომ ხდება ადამიანთან მოხდით მოძდობას. ვარაზი მხოლოდ საგაზაფხულო და საშემოდგომო გამოფენებზე იფინებოდა. იმ გამოფენებზე, რომლებიც იდეოლოგიური დატვირთვისგან თავისუფალი იყო. თემატურ გამოფენებში მონაწილეობას თითქმის არ იღებდა. Были выставки Тематические были выставки. Это было, может быть, сколько-то лет советской власти. Первомайский, физкультура и спорт. Или там какие-то... В Аразе никогда я не помню, чтобы он бы приносил на эту, на эти выставки работы. Он приносил... У нас были весенние выставки и осенние выставки. И на эти выставки он приносил крик своей души. Мшромлта солидаробис дгян, революции с мори гицлистави. В Аразе с муза арасодес хопила. იგი ამ თემაზე ნახატებს უბრალოდ ვერ ქმნიდა. ხატავდა მხოლოდ იმას, რაც თვითონ სურდა. საბჭოთა საქართველოში კი ეს იშვიათობა იყო. კომუნისტურ ეპოქაში ხელოვნება და მათ შორის მხატვრობა საერთო წესებს ემორჩილებოდა. საბჭოთა ხელოვნება ხალხს წყობის შესაბამის სულიერ საზრდოს აწვდიდა. იქმნებოდა შრომით სახეგაბრწყინებული მუშებისა და კოლმეურნეების ყალბი პათეტიკით სავსე სურათები. ავთოვარაზი ამ სისტემიდან ამოვარდნილი იყო. საბჭოთა პერიოდში ისეთი ტიპის ადამიანები, რომელთაც ავთო გამოსახავს, არა, დიდ მარგინალები იყვნენ, მიკარგულები იყვნენ, სადღაც უმწეოები იყვნენ და ვაჟკაცები იყვნენ თავიანთ შინაგან სიმძლავრეში, რომ ითმენდნენ ამას. მათთვის მთავარი იყო ადამიანობა არ დაეკარგათ, არ გაყიდულიყვნენ. 1962 წელს ვარას პერსონალური გამოფენის მცდელობა ჰქონდა. ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმის განყოფილების გამგემ ალეკო გეგეჩკორმა ვარას და მხატვარ ლოვა ბაიახჩევს საკუთარ სახლში, ჭონქაძის ქუჩაზე გამოფენის გამართვა შესთავაზა. დაახლოებით 100-მდე ნამუშევარი შეგროვდა. საქართველოს მხატვართა კავშირის თავმჯდომარემ ზურაბ ლეჟავამ გამოფენა გახსნამდე მოინახულა და იგი აკრძალა. ვარაზის ნამუშევრები საბჭოთა რეალობას არასახავდა. გეგეჩკორის ბინაში მილიციამ მეთვალყურე დატოვა. დილით კი მთელი ექსპოზიცია დააპატიმრეს. ვარაზი ორგანოებში დაიბარეს და ახსნა განმარტება ჩამოართვეს. ბარალი ფორმალიზმში დასდეს. ამის შემდეგ ვარას რამდენიმე წელი საერთოდ არ უმუშავია. ძალიან ბევრი მინახია, რომ მოწყენილი მჯდარა ფანჯარასთან, ან სადღაც ესე შორს იყურებოდა, სულ ვეკითხებოდი, რაზე ფიქრობ, არაფერზე და უცბად რაღაცას გამეხუმრებოდა ხოლმე. ბავშვები ხო გძნობენ, რომ ვიღაცას უჭირს, უჭირდა. იმიტომ კი არა, რომ ისეთ პირობებში ცხოვრობდა, ვთქვათ, რომ ოჯახი არ იყო ის დონე, ან რაღაც. უბრალოდ შინაგანად სულიერად უჭირდა. ვარაზი მუდამ საკუთარ სამყაროს ხატავდა.
მისი სამყარო კი სევდა იყო. ეს განწყობა ვარაზის თითქმის ყველა ნამუშევარში იგრძნობა. ავთოს მიერ შექმნილ პერსონაჟებს სევდიანი თვალები და შესაბამისი გამომეტყველება აქვთ. პოპ არტისტვის შერჩეულ თევზსაც კი ხაზგასმით ნაღვლიანი თვალები აქვს. ვარაზი ტილოზე უფრო ადამიანის სულიერ მდგომარეობას გადმოსცემდა, ვიდრე პერსონაჟის უბრალო კონტურებს. ავთო ადამიანის ფსიქოლოგიურ პორტრეტს ქმნიდა და მის ხასიათს ფერებით გადმოსცემდა. ავთოს პორტრეტი განსაკუთრებით არის იმ ტიპის პორტრეტი, როდესაც გარეგნული მხარე ლაპარაკობს მთელ შინაგან სამყაროზე. ესეთ პორტრეტები იშვიათია, ნაკლებად არსებობს. პორტრეტებს აკეთებენ უფრო აი გადახატვით, გავს და გათავდა, არა? ავთოსთან სწორედ ეს არის, რომ გარეგნულობაში უნდა ჩანდეს მთელი ის ინტიმი, რომელიც მას გააჩნდა თქვათ ადამიანთან ურთიერთობაში. ერთხელ უთხარი, რომ რა არის მეთი, რომ მე მაინც არ მგავსი ის შენი პორტრეტები და მაშინ წადიო, ფოტოგრაფების მეტი რა არისო, გადაიღეო და იქაც არ გამოხვალ ის რაც ახარო. ნუ ეგარ, მე ესე ხედავ და ესე მინდა რო იყო. საკუთარ შემოქმედებაში ვარაზი ერთგვარ დისიდენტს წარმოადგენდა. ნახატებში გამოსახული სევდა ჩუმი პროტესტი იყო. მხატვარი პროტესტს უცხადებდა საბჭოთა რეჟიმს, საკუთარ ყოფას, ოჯახს, ადამიანთა უმეცრებას, მეზობელს, რომლის სარეცხის მზეს უჩრდილავდა და ხატვის საშუალებას არ აძლევდა. თუმცა ვარაზი ხმამაღლა არაფერს აპროტესტებდა. იგი საკუთარ თავში იყო ჩაკეტილი და სამყაროს მხოლოდ ნახატებით ესაუბრებოდა. ნამუშევრებს ვარაზი ხელს იშვიათად აწერდა. ეს პროცედურა მას ზედმეტად მიაჩნდა. თვლიდა, რომ სურას ისევე როგორც ფრესკას ხელმოწერა აკნინებს. ავტოგრაფის გარეშეა მისი ცნობილი ნახატი იესო ქრისტეც. ქრისტეს პორტრეტი რო შექმნა, ეს ძალიან ისე დახატა და მე ფიქრობდი, კაი ხანი არც ჰქონდა სახში გამოფენილი. იქ ედო გველზე თავისთან, აი ოთახში, ისე რომ ნუ ყველას თვალისთვის არა, მე არ ვიცი რატომ. მამაჩებს რომ მოეწონა, როცა მივედით, არა? Ну ай, შენ თუ ეს მოგწონს, ეს შენ უნდა კონდეს უსახში. ან შენთან უნდა იყოს, ან შენთან. სხვასთან არ უნდა იყოს. ნაღდი მართმადებელიო. როგორ ძიმან ასო მოყფილიო. სახალებას ბიბლიას ვაის კითხულობთ. და მე მინახია ძილის წინ როცა მოსულა, ჩემს არა მოგწე როგორ ყოფილიო, ადრიანუშურა კიდევ ბიბლიას კითხულობთ. პროტესტის ერთ-ერთ ფორმას ალკოჰოლის წარმოადგენდა. ვარაზი ხშირად სვამდა. სმის პერიოდი კი ზოგჯერ დიდხანს გრძელდებოდა. ავთოს სვამდა მარტოც და მეგობრებთან ერთადაც. მაგას ჰქონდა ბოთლი, ბაკლაშკა ქვიან. აი ეს არამის ბოთლი იყო წინათ. აი ეს ბაკლაშკისავით რომ კარგად ეტევოდა ჯიბეში. ხო და აი ეს ბაკლაშკი ზისა ამოიღოდა. რომ რაღაც გიზირა, რამდენჯერ მოვიძიე შენ პატივცემ და მოდი ერთად დავალოთ ეს არად. უფულობის გამო ძირითადად იაფასიან სასმელებს ეტანებოდა. ვაჟებს შაველას გამზირზე მდებარე სახელოსნოში უამრავი ცარიელი ბოთლი გროვდებოდა. მას შეეძლო მთელი დღის განმავლობაში ესვა და პრაქტიკულად არაფერი ეჭამა. ათოს თითქმის არ აჭამდა საჭმელს, აი მაგის სამზარეულოში ორი რაღაცა ბრინზა ყველი რაღაცა ძეხვი რაც იქვია მაღაზიაში რო შორს აღა ავტო ბაზარში არ დადიოდა და ესე რაღაცა პატარა ზაკუსკებს რო ეძახენ და ძირითადად ღვინო იყო თეთრი ღვინო უყარდა უყარდა კი არა ნუ იაფი იყო საერო 70 კაპი კი ან და ხანდის ხან მე დაგროვდებოდა ბოთლები და ბიჭები თუ ვერ მე შევესწრებოდი და ფეხებში მედება მოდი რა ჩავაბარო თუ რაღაც ხომ მოგროვდებაო სამი მენტი ორი მენტი და ჩაგვიბარებია იმე სეთკებით მე უნდა დავთანხმდი ეს გუშინ დაელია ხო აი მარტო არ ვიყავ ხან იტყუებოდა და მარტო შეიძლებათი 8 ბოთლი დღეში დაელია უჭმელად ხო და ნახე ერთ ბაშათ არა მაგრამ დღის განმავლობაში
1960 წელს ვარაზმა საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში არქეოლოგიური გამოფენა გააფორმა. ექსპონატების გაფორმებაზე, რომელიც 59 ვიტრინაში იყო განაწილებული, ავთო 4 თვის მანძილზე მუშაობდა. მუზეუმის დირექტორმა ალექსანდრე ჯავახიშვილმა მაქსიმალური ეფექტის მისაღებად ვარაზი საგამოფენო დარბაზში სამუშაო ჩაკეტა. ლალი მოითხოვდა რაღაცა თელი დღე მუშაობას და ავთო ამდენი არ შეეძლო, მერე ცოტა დალევა შეუყვარდა და რომ ამას არ მოეცდინა ისა, იმან აი გააკეთა ეგეთი რამე, რომ ჩაკეტა იმ ოთახში, რომელშიაც ის იყო. ფინანსურ გაჭირვებას ვარაზი მუდმივად განიცდიდა. ოფიციოზის შეკვეთებს ის არ იღებდა. ხელფასი არ გააჩნდა. და არც იმ ხალხის სიას მიეკუთვნებოდა, რომლებიც მხატვართა კავშირის შეღავათებით სარგებლობდნენ. მისი ერთადერთი შემოსავალი ნახატები იყო. სმის პერიოდში ვარაზი ნამუშევრებს ჩალის ფასად ყიდდა. Он когда хотел выпить, он приносил, мог принести работу или к своему другу, или даже вот поймать на выставке кого-нибудь и сказать, что хочешь, вот я, говорит, работу продаю за 3 рубля. Конечно, за 3 рубля кто бы не купил работу в Варазе. Они у него брали, довольные, счастливые. На следующий день Варазе приходил, уже, наверное, трезвый был, как стеклышко, и говорил, хор гагис де асет намушарц, ругур галкидео саманетат, и обратно отбирал. შინაგანი პროტესტი და სმა ზოგჯერ მილიციაში თავდებოდა. ერთხელ ვარაზებთან ავთოს მეგობარი, მხატვარი ალბერ დილბარიანი მივიდა. დილბარიანმა ოჯახს ავთოს დაპატიმრების შესახებ აუცხა. როგორც აღმოჩნდა, ვარაზმა, დილბარიანმა და მათმა საერთო მეგობარმა, ნიაზ დიასამიძემ, მშრომელთა სოლიდარობის დღე 1 მაისი თავისებურად აღნიშნეს. მთვრალავთოს კუჩაში საიდანღაც ჩამოხსნილი წითელი დროშა მოქონდა. მას გვერდს დილბარიანი უმშვენებდა, ხოლო დიასამიძე მაიაკოვსკის ლექსებს გახვიროდა. მილიციამ ყველა დააკავა, თუმცა განყოფილებაში რატომღაც მხოლოდ ავთო დატოვეს. ნიაზეო გამოუშვესო და ავთო დატოვესო, იმიტომ რომ ემუქრებიან, რომ უკბილებს ჩაგიმტრო და წამოდი მიშველო გადავარჩინოთ ახლა ავთო. Ну гавардენ ხა რო დაეხმარონ რაღაცა და ასხედა სცენა ეგეთი რომ მილიციაში რაღაცა კარგი სიმღერის ხმა ისმის და ვინ ავთო მღერის ამ დროს საშინლად მღეროდა მაგრამ კარხასიაძე იყო და ყველა кейფობს და ну გადაირიენ ხა თუ მოკლას აპირებდნენ როგორ შეიძლება ხა მილიციაში ეს ეს რა ჯიგარი კაცი ყოფილიო ასე უთხარ თკბილებს ჩაგიმტრებთო და ამოიღო თავისი პროტეზები დადოდო თქვა რამდენი ძგი და დაამტვრეთ მე თავი დამალებეთ 40 წლის ასაკში ავთო ვარაზი უკვე კბილის პროტეზს ატარებდა ეს დიაბეტის შედეგი იყო პროტეზი ავთოს ძმამ პროფესიით ექიმ სტომატოლოგმა ლევანმა დაუმზადა დიაბეტის მიუხედავად ავთო დიეტას არიცავდა და სმას მაინც განაგრძობდა სიცოცხლის ბოლო წლებში ავადმყოფობა კიდევ უფრო გართულდა. რესპუბლიკურ საავადმყოფოში ვარაზი 2 თვის მანძილზე მკურნალობდა. საჯენ დიაბეტი ჰქონდა. ინსულინზე იყო სხვადასხვის. ინსულინის ინექციებს იკეთებდა. და პერიოდულად ალბათ კვირაში 3ჯერ ზოგჯერ 5ჯერ ჩვენ და რესპუბლიკის სამთავროში მეორე სამშობლო ლაბორატორიაში იკეთებდა ანალიზს. შაქრის შემცველობა სისხლში საზოგადოებრივი და გაუჩნდა ტროპიკული წყლული ამ დიაბეტისაგან წვივის წინაზედაპირზე და აი მაგის გამოთაც იწვა ჩვენთან ზოგადი ხირურგის გამოყენებაში ხატვას ვარაზი ყოველთვის ფხიზელი იწყებდა მუშაობისას გონება ნათელი უნდა ყოფილიყო სხვაგვარად იგი სასურველ შედეგს ვერ მიაღწევდა. თუმცა ხატვის პროცესში დოპინგისთვის ხანდახან არყის მცირე დოზას იღებდა. პალიტრის გვერდით პატარა ჭიქისთვის ადგილი ყოველთვის გამოიძებნებოდა. ლობერტი დადგმული ტილო გაჭიმული ზედ ავთო თავის
პატარა მაგიდასთან იზიდა და პატარა ჭიქით არახსვავდა. მე მოემზადებოდი, ავთო ჩქარა მეჩქარება, სტუდენტი ყავს, ან ოპერაცია მაქვს, ერთსაც დავლეო რა, ერთსაც. და რო ადგებოდა უკვე საკმაოდ ზარხოში და გაოცებული ვიყავი, რა უნდა და მხატოს მეტი. ფუნჩი ჩააწერდა საღებავში, ერთს გამომხედავდა, აბსოლუტურად ხიზე იყო, მე მსგავსი არაფერი არ ვნახე. გამაგრებისთვის დოპინგივით ერთ კლუბს მოსვამდი, ეს არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ისე რომ ოდნავ შემთხვევა იყო ან რაღაც გამორიცხულია, მხატვარი ვერ დახატავს. დოპინგითაც ვერ დახატავს. ხატვის დროს არავინ არ სვამს, ჩემი აზრით. და ვერც დახატავენ მე, არ შეიძლება ეს, წარმოუდგენელია. ავთო, მე არ ამგონია რომ ავთოს დაეხატა არაფხიზე მდგომარეობაში. სმა უყვარდა. ვერაზი უცნობების პორტრეტს არასოდეს ხატავდა. ვინმე რომ დაეხატა, მასთან კონტაქტში დიდი ხნის განმავლობაში უნდა ყოფილიყო. მხატვარი პერსონაჟის ხასიათს, მის ბუნებას სწავლობდა. ავთოს ყველა პორტრეტზე მეგობრები და ნათესავებია გამოსახული. ვარაზი ხანდახან წარმოსახვითაც ხატავდა. წლების განმავლობაში მასთან მოხუცი ბუკინისტი ლევა დადიოდა. იგი ავთოს საზღვარგარეთ გამოცემული იშვიათი მხატვრული ალბომებით ამარაგებდა. ავთომ ლევას პორტრეტის დახატვა შესთავაზა, მაგრამ კატეგორიული უარი მიიღო. ბუკინისტის რწმენით, თუ მისი სახე ნახატზე აღიბეჭდებოდა, იგი აუცილებლად მოკვდებოდა. ვარაზმა მოხუცი ტილოზე საკუთარი ხედვით გააცოცხლა. ბუკინისტის სახე ოდნავ გაშარჟებულია. თუ დააკვირდებით ბუკინისტის პორტრეტს, მიუხედავად აი ამ დეფორმაციის, ძალიან ტანჯული ღიმილის, არა, ამის უკან ემალება მაინც თანაგრძნობა, ზედმიწევნით ფაქიზი ადამიანურობა, სულიერება, სადაც უმწეოც არის თითქოს აი ამ რთულ გარემოში მოქცეული ადამიანი, გამიგეთ. მაგრამ იმისათვის, რომ ეს მთელი ეს ღრმა პლასტები გამოსცეს მხატვარმა, არა, სჭირდება ცოტა ისეთი აი მკაცრი შულტევით გააკეთოს ეს. თითქოს აი აკრიტიკებს კიდევაც, მაგრამ მხოლოდ კრიტიკა არ არის. ვარაზის პირველი მასწავლებელი მხატვარი ლეონიდ პოტაპოვი იყო. პატარა ავთოს ნახატები პოტაპოვმა მოსკოვში კონკურსზე გაგზავნა. ლერმონტოვის პოემა „მწირის საუკეთესო ილუსტრაციისთვის“ ვარას სპეციალური პრიზი მიაკუთვნეს. პრიზი აკვარელის საღებავების ნაკრები ავთომ ომის დაწყების გამო ვერ მიიღო. თუმცა მწირის თემაზე ბავშვობაში შესრულებულ აკვარელს, სადაც მცხეთის ჯვარი იყო გამოხატული, მხატვარი დიდხანს ინახავდა. ვარაზი თბილისის მეთვრამეტე სკოლაში სწავლობდა. ჩუმი, მორიდებული ბავშვი იყო. კლასელებისგან განსხვავებით, სკოლის სეზონში ფეხბურთს არ თამაშობდა და შატალოზე იშვიათად დადიოდა. თანატოლების ბურთაობას ფანჯრის რაფაზე ჩამომჯდარი უყურებდა. სწავლობდა საშუალოდ, გამორჩეულად რომელიმე საგანი არ იზიდავდა. თუმცა ინტერესს უფრო ისტორიისა და ქართული ლიტერატურის მიმართ იჩენდა. ხატვისკენ მიდრეკილებას იგი სკოლის ასაკშივე ამჟღავნებდა. ერთხელ კლასელების მიერ დადგმული სპექტაკლი მხატვრულად გააფორმა. მისმა ნამუშევარმა სკოლაში დიდი მოწონება დაიმსახურა. გაკვეთილებზე ვარაზე თავისებურად ერთობოდა. მან დაიწყო ჩვენზე კარიკატურების ხატვა. ამოვიდოდით თქვათ გაკვეთილზე და უცებ გადმოაწოდებდა და მოვიდოდა ჩემამდე თქვათ მე. ხო, დახატული ვარ. მაშინათვე ვცნობ, რომ ეს მე ვარ, გვამსგავსებდა. ვარაზი 1926 წელს თბილისში დაიბადა. მამა ვასილ ვარაზი ცნობილი პათფიზიოლოგი და ბიოქიმიკოსი იყო. ფიზიოლოგიისა და მედიცინის დარგში გამოკვლევებმა მეცნიერს მსოფლიო აღიარება მოუტანა. 1928 წელს იგი ნობელის პრემიის ლაურეატობის კანდიდატად წარადგინეს.
ვარას შესაბამისი შეტყობინება თბილისის შვედეთიდან ჩამოუვიდა. თუმცა სტალინის ეპოქაში ამის შესახებ ლაპარაკიც კი სიცოცხლისთვის სახიფათო იქნებოდა. ვასილ ვარაზმა მიწვევა დამალა და იგი სამუდამოდ დაივიწყა. 1929 წელს ფიზიოლოგიისა და მედიცინის დარგში ნობელის პრემია ვერავინ მოიპოვა. ხატვის ნიჭი ავთოს დედისგან, ელისაბედ გასპარიანისგან გამოხვა. ელისაბედი შესანიშნავად ხატავდა და მუსიკაშიც კარგად ერკვეოდა. სხვადასხვა მუსიკალურ ინსტრუმენტზე ოჯახის თითქმის ყველა წევრი უკრავდა. სახლში ჰქონდათ სტრადივარიუსის ვიოლინო და გვარნერის ვიოლანჩელო. პეროვსკაიას ქუჩაზე ვარაზების ფანჯრებიდან ხმამაღლა ისმოდა როგორც ქართული საოპერო არიები, ისე იმ დროს პოპულარული ელა ფიცჯერალდი და ლუი არმსტრონგი. Hello, darling. This is Louis. Darling, it's so nice to have you back where you პატარა ავთო მშობლებს მუსიკალურ სკოლაში დახავდათ. ვარაზი ვიოლინოზე უკრავდა და მასწავლებლები მას დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ. მოგვიანებით მხატვრის შემოქმედებაში ვიოლინო მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა. დამტრეული ვიოლინო ვარაზის საფირმო ნიშნად იქცა. მუსიკალურ ინსტრუმენტს ავთო მაღაზიაში ყიდულობდა. შემდეგ სახელოსნოში მიქონდა. სიმებს აცლიდა და შუაზე გატეხილს დაფაზე აწებებდა. გატეხილი ვიოლინო იმ გარემოს გამოხატავდა, რომელშიც მხატვარი ცხოვრობდა. ვარაზი საქართველოში პოპ-არტის პიონერი გახდა. პაპიროსის ნამწავები, სიგარეტის კოლოფები, თევზის ფხა, ასანთის ღერები და იატაკიდან ნახვეტილი მტვერი. ეს ყველაფერი ვარაზმა კომპოზიციან ნაგავში გააერთიანა. კომპოზიციას ავთომ პირობითად საბჭოთა კავშირი დაარქვა. გამოყენებული იყო ყველაფერი რაღაც, ისი ძველი გაზეთი, ქაღალდი, ჟურნალი, სიგარეტის კოლოფი, ის რაც თითქოს არავითარი კავშირი ხელოვნებასთან არ ჰქონდა. და მე ვარაზი მივხვდი და ვენა ვისაუბრე და რაღაცა, მე რომ ვუთხარი ავთო, აი ესეთ რაღაცა მეთქი, ჩემთან სახლში მეთქი, ძველი შპალიერია ძალიან და ხوار კიდე მეთქი, ეს ხوار გამოგადგება და მოიდა აბა დაინტერესდა. კარგი მოზდილი ნაჭერი, ცერად ახეული, აი ეს წაუღე და ჩემ და გასაკვირად ძალიან მოეწონა. კიდე არის რომ მითხრა და მეთქარი კი მოიძებნება მეთქი. და მართლაც რამდენიმე ჯერ ეს ავახე და მე ეს ნატურმორტებში, ბევრ ნატურმორტებში არის ეს სპალიერის ნაჭერები გამოყენებული და მე რახან უკვე შევატყვე მის ინტერესი ავთოს. უკვე ბუკინისტურ მაღაზიაში ხშირად დავდიოდი ხოლმე და იქ ძველი გაზეთები იყიდებოდა ხოლმე, ცნობის ფულსელი, სახალხო გაზეთი, რაღაცა ჟურნალი ნიშადური, ნუ მოკლედ ბევრი სხვა რამ და ამას სპეციალურად ავთოსთვის ყიდულობდი ხოლმე. პოპ-არტში მის ყველაზე მნიშვნელოვან ნამუშევრად უბრალო შარლისგან დამზადებული ხარის თავი ითვლება. ერთხელ ვარაზის სახელოსნოში ნასომი დაბრუნდა. შარვალი გაიხადა და პირდაპირ იატაკზე დააგდო. დილით, როდესაც გაიღვიძა, იატაკიდან მას ხარის თავი უყურებდა. თაბაშირის დაფაზე წებოთი დამაგრებული შარვალი ამჟამად ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის ექსპოზიციაშია. აი ამ ხარის თავში გადმოცემულია ინსტინქტი, ვნება, აი ცხოველური ვნება, ისეთი აი სომნაბულური არსება, რომელმაც არ იცის, აი რაც გააკეთებს, თუ მოშივდა ან და თქვათ სექსუალური ტოლვა თუ გაუჩნდა ან რაღაცა, რა ეს ბრმა ძალაა თითქოს. ამ ბრმა ძალისკენ მე 20 უკუნე წავიდა. ამის გამოხატულება იყო ფაშიზმი, კომუნიზმი. ეს იყო, ეს ხარი იყო კომუნისტი კრემლი მაშინ. აი დაგანგრევს შიამას, უნდა შექსანსლოს. ეს იყო. ეს ძალიან დიდი მიღწევა იყო ავთოსი. სახელოსნოს მაგივრობას ავთოს ვაჟა-ფშაველას გამზირზე მდებარე ბინა უწევდა.
16 კვადრატული მეტრი ფართის ოთახში ვარაზი ხატვას დილით ადრე იწყებდა. დილით ხატვას იგი ჯერ კიდევ ვერაზე მიეჩვია. პერუსკაეს ქუჩაზე, სადაც ვარაზების დიდი ოჯახი ცხოვრობდა. მათთან ყოველთვის ხალხმრავლობა იყო. სტუმრად მოდიოდნენ შალვა დადიანი, მიხეილ ჯავახიშვილი, კონსტანტინე გამსახურდია, ზაქარია ფალიაშვილი და დიმიტრი არაღიშვილი. მხატვრისთვის საჭირო სიჩუმე სახლში მხოლოდ დილის 6 საათამდე იყო. ვაგონივით ოთახი იყო. იქ უნდა იმას ეხატა, ხო? ეს არ იყო სახელოსნო. იქ ბევრი ხალხი ტრიალებდა. როდის ასწრებდა ხატვას, ისიც არავინ არ იცოდა. შეიძლება დილით ადრედგებოდა და მაშ. პაპასთან მოდიოდა ძალიან ბევრი ხალხი. მამაჩემთან ეს პაციენტები. მამასთან, ნუ ძალიან ბევრი პაციენტები ტრიალებდა, ისე რომ დიდი 7 საათიდან ჩვენთან, აი ლოგინს ისხდნენ, რომ ვიღვიძებდი, ვხედავდი ამ პაციენტებს. როცა აღარ იყო იქ ადგილი დასაჯდომი, შედიოდნენ ავტოსთან. ახალ სურათზე მუშაობა ქვეჩარჩოს დამზადებით იწყებოდა. ამისთვის საჭირო ხელსაწყოები ავტოს სახელოსნოში ყოველთვის ჰქონდა. ვარაზი ქვეჩარჩოზე ტილოს ჭიმავდა და პირველ მონახას აკეთებდა. მოლბერთან პატარა სამფეხას კამზე ჩამომჯდარი მუშაობდა. ხატვის თავისებური მანერა ჰქონდა. მის ფუნჯს ტილოზე ერთი შეხედვით უცნაური კონტურები გამოჰყავდა. ავთო, როდესაც მუშაობდა, ერთხელ უყურე და ძალიან გამიტაცა. მაგრამ იყო აბსოლუტურად ჩემთვის ეს პროცესი უცხო, იმიტომ რომ დიდი მოულოდნელობები ხდებოდა მის პალიტრაზე და მის სტილოზე. იმიტომ როდესაც ის აი პროცესი მიდის რა და მიყვები ახლა და გონია რომ აი ახლა აი ამას გააკეთებს, აი ახლა ამ ტონალობებს აწევს და თქვა რაღაცას იქ ჩა. არა, ეს აკეთებს და რაღაც ალოგიკურ, ну, ესე იგი, სხვანაირად აზროვნებდა და სხვანაირად მუშაობდა. და ბოლოს გამოდიოდა რა, ბოლოს გამოდიოდა, მე მგონი, არ ვიცრებთ, ეს შედევრები. აი ეს არის და დაიწებდა აქ რაღაცას აგერა გამოკრავდა, მე უცებ აქ ლაკას დადებდა, მე საფას გავარდებოდა და აი ესეთ სიარულში ივსებოდა. ესე ის სიფთხე, ესე რომელსაც ის ხატავდა. უფროსურად ის ხედავდა მას, რასაც ხატავდა. ერთით თუ კი სხვა დაუშვათ ამას აფიქსირებდა რამოდენიმე პროცესით, არა? და ტოვებდა დაფიქსირებულს. ეს არა, ეს ხედავდა იმას, რასაც ხატავდა, ეს მას ჰქონდა და ელოდებოდა სიტუაციას, როდის დაიწყებოდა ამის გაკეთება. ჯერი სურათის ჩარჩოზე დგებოდა. თუმცა ხშირ შემთხვევაში ვარას ამის ფული არ გააჩნდა. მაშინ საქმეში ნაცნობი დურგალი ერთვებოდა, რომელიც მხატვარს ჩარჩოს უფასოდ უმზადებდა. შეკეთას მაძლევდა, ამ შეკვეთას თვითონ არეულებოდა, მართომ თვითონ არეულებოდა რაპიკიზი რა, აი მა ფული არ მაქან რამე. მე აი საქმეს ვაკეთებდი, ხო და ვაძლევდი უხაროდა. ხო და ჩვენი ავტო, ესე იგი, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და მე ავტო მოდიოდა, სხვა დროს რომ მოდიოდა, არაკით მოდიოდა. რაფიკჯან აი მოდიეს პატარა, პატარა, ისე დაახლოვდით ჩვენ ავტოსთან რომ, ესე იგი, გახდა ჩემი რაღაც აი ძმაკაცი, აი ეს რაღაც ამბავი და ვაკეთებდი ავტოს თვით ისე რა. მუშაობისას ოთახში მარტო უნდა ყოფილიყო. ხატვისას თუ უცხო შემოვიდოდა, დაუმთავრებელ ნახატს მოლბერტიდან ხსნიდა. სურათის შესაქმნელად მას სიმშვიდე და განმარტოება სჭირდებოდა. სიჩუმეს ხანდახან მხოლოდ გრამაფონი არღვევდა. ძველი ფირფიტიდან ავტოვარაზის საყვარელი ტანგო, შამპანური შხეფები ისმოდა. ახალგაზრდობაში ვარაზი რამდენიმე მხატვრის გავლენას განიცდიდა. მას ძლიერ უყვარდა ელ გრეკო,
Picasso, Modigliani, Cezanne. Picasso-ს მსგავსად ვერაზის საყვარელი ფერი ultramarini იყო. ეს ფერი ავთოს სულიერ მდგომარეობას და სევდას ყველაზე მეტად გამოხატავდა. ვერაზი ნახევარტონებში ხატავდა. პორტრეტების გარდა ავთო ნატურმონტებზეც მუშაობდა. კომპოზიციის მოწყობას რამდენიმე დღე უნდებოდა. დასახატად შერჩეულ ნივთებს და ხილს ადგილს უცვლიდა. სხვადასხვა კუთხით უყურებდა. ამდენ ფიქრში მსხალიან ბროწეული ხანდახან ულპებოდა კიდეც. თუმცა ვარას ასეთი ფაქტურა მოსწონდა. დალპობას გადარჩენილი ხილის დახატვას ვარაზი ზოგჯერ მაინც ვერ ახერხებდა. სამედიცინოში რო სწავლობდი, იქვე ცხოვრობდა ავთო. სახში არ მივდიოდი და მივდიოდი ავთოსთან და ნუ რა თქმა უნდა რო შევიდოდი და ძალიან ლამაზი ვაშლი იყო და ძალიან მიყვარს ხო და დავინა რამდენჯერმე ჩაუკბიჩე და ესე ვთქვი ვაიმე ძლივს ვიშოვე რა მიქენი ეს იატაკზე ნაწილობრივ აყრილი პარკეტი ჭერიდან ჩამოშვებული შიშველი ნათურა ხელით ნაკეთი ტახტი ჟურნალის პატარა მაგიდა და მოლბერდი კედელზე სურათები თითქმის არეკიდა. საღებავები, რაღაც მოლბერტის ნაწილები, ნუ თელი მტვერია და მე გავაცკრიალე, აი რაც შეიძლება და მივალაგე, მოვალაგე, აკრიფე ძველი გაზეთები რაღაცები და ამას ეძინა და რომ გაიღვიძა და ნახა დალაგებული. სამი დღე არ მელაპარაკებოდა, გაბუტული იყო. ვერაზის სახელოსნოში მთელამ ავლადიდებას ძველი დაბზარული კარები იცავდა რომელიც ალაგალაგ თაბაშირით იყო შეწებებული საღებავებით დასრულ თხელ კარებს გასაღების ადგილას ნახრეთი ჰქონდა ვარაზის კარები სადარბაზოში ყველაზე გამორჩეული იყო აჩუქეს სათვალთვალო რომ დააყენეო მაინცო რა ვიციო ეხა ვინმეორო ღამეორო დაკეტა გაიხედა ვინ არისო და დააყენა უკუღმა და რატო გააკეთე ესეო და იმიტომ არ ჯობიაო რომ მოვა სტუმარიო შემოიხედავ სახში ვარ შემოვაო და მეც აქ დავხვდებიო ბინა არასოდეს იკეტებოდა ვარაზის კარი ღამითაც ღიარჩებოდა მხატვართან მოხვედრა ყველა შეეძლო თუმცა მასთან დაახლოება რთული იყო ვარაზი თავის თავში ჩაკეტილი და საკმაოდ ეჭვიანი იყო უცხოსთან ერთგვარ ნიღაბს იფარებდა და თამაშს იწყებდა ადამიანში პოზიორობას და სიყალბეს ვერიდანდა. ასეთ ხალხთან ურთიერთობისას ვარაზი დამცინავი ხდებოდა. ავთოს ისეთი სარგაზმი ჰქონდა, რომ ადრესატი დაცინვას ვერც კი ხვდებოდა. იუმორის სხვანაირი ფორმა ჰქონდა ავთოს, იმიტომ რომ როცა მობეზდებოდა ვიღაცის სისულელეს როცა ლაპარაკობდა ადამიანი გადაერიდოდა ეგეთ იმაზე გახსოვს ის გუშინ ბუჩქებიდან როგორ მიყურებდა აი ეგეთ რაღაცა და ის შოკში ვარდებოდა ვინ უყურებდა ბუჩქებიდან ხო კაცო აბა და აი ესეთი უაზრო რაღაცა საუბრები მიდიოდა რომ ამ ადამიანისთვის როგორღაც შეეწყვეტენებინა ეს რაღაცა სულელული საუბარი შეიძლება მაქსიმალურ სარკაზმამდე მესულიერულიები გამოეფქვია ეს იყო ძალიან ძლიერი პიროვნება. ხშირად ყვებიან რომ მორიდებული იყო, მორცხვი იყო. Ну, ხანდახან ინდონეზია მომენ ამას ხომ რა, ვაიმე დედა რა ქნე, როგორ გაზალო რა, ასეთმა სუსტმა. აი იყო სუსტი. უძლიერესი პიროვნება იყო. მეც ხოლმე ესე. უკაპიკოთ თავი ცხოვრება. ურთულესი ამოცანით ხატრობაში ავტოპიროლობას არ ესრაფოდა თუმცა ცხოვრების წესიდან გამომდინარე იგი ბუნებრივი ლიდერი იყო სახში მარტო იშვიათად რჩებოდა ხელოვანის გარშემო ახალგაზრდობა ხშირად იკრიბებოდა ვარაზის სახელოსნოში თავისუფალი მსჯელობა ყოველ საღამოს იმართებოდა ყველა ფაქტიურად ვისაც მეტნაკლებად მეტნაკლებად ასე ვთქვათ გაეგებოდა ხელოვნება ყოველას ასე ვთქვათ ყოლა
იღებდა ავთოს ძალიან პოზიტიურად. გარდა აი ასე ვთქვათ იმ ხალხის, ვინც მართლა იყო აი ამ რეჟიმის სამსახურში რა, იმიტომ რომ ავთო ვარაზი მათთვის მართლა ძალიან ხაზგასმულად დიდ საშიშროებას წარმოადგენს. ისინი პირდაპირ იღებდნენ დავალებებს, რომ ვთქვათ, რაღაც შეეზღუდათ, რომ ის შეეზღუდათ, რომ მასთან შეკრებები შეეზღუდათ. მითუმეტეს, როდესაც აი მისი ვთქვათ მეგობრები ჩამოდიოდნენ ჟენია რუხინი პეტერბურგიდან, ნუ ლენინგრადიდან, მაშინ ოსკარ რაბინი მოსკოვიდან. ერთხელ მოსკოვში ჯოკონდა გამოფინეს. ლეონარდო და ვინჩის ქმნილების სანახავად ახალგაზრდა მხატვრები რუსეთში სპეციალურად გაემგზავრნენ. მოსკოვში იმყოფებოდა ვარაზიც. ახალგაზრდემა მას ჯოკონდას შესახებ აზრი ეკითხეს. გუშინო თუ გუშინწინო ვიყავიო პუშკინის მუზეუმშიო და ჯოკონდა ნახეო და ნეტა არ მენახაო. რატო არ თანდიდმეთქია? ეო, ბავშვობიდან ისეთი ოცნება იყო, რაღაცა ხელშეუხებელი, რაღაცა ციფერი ისეთიო და ბოლო რაღაც ძალიან გული გამიწყდაო რა, ნეტა არ მენახაო. რატო ცუდია მეთქი? არა, ნუ ლეონარდო ეს, მაგრამ აი ესო ჩემ მეხსიერებაში რო იყო ოცნებაო, ის უფრო კარგი, აი აუხდენელი რაღაცა უფრო ყოველთვის რო გინდა ნახო და ვერა ნახულო და აი რაღაცე ძალიან ისე ფილოსოფიურად კი არ უთქია რომ თქვენ არ წახვიდეთ. არა. მაგრამ ისე იმოქმედა ჩვენზე, რომ მე ვარ დილას რო ავდექით სასტუმროში ომარ მეთქი, გვინდა ეს ჯოკონდა. აი ვარ გვინდა, რა გვინდა, წამოს ხარ ამემ ნახოს. ვარაზე ფიზიკური მონაცემებით არ გამოირჩეოდა. სამაგიეროდ სულიერად იყო ძლიერი. გამხდარი იყო და ზურგში მოხრილი დადიოდა. საოცარი სალამი იცოდა. ვინც ავთოს ერთხელ მაინც შეხვდებოდა, თავს მის მეგობრად თვლიდა. სალამი იცოდა, ნუ ასეთ სალამი მე არ ვინახია ჩემი ცხოვრების მანძილზე. უკეთილშობილესი მოსალმეობა იცოდა, ვინც არ უნდა ყოფილიყო მიმსალმებელი. თითქოს გაბედნიერდა ამ სალამს. ეს მარტო მე სახეზე შეიძლება წარმოშობილიყო ასეთი ღიმილი რა. ჩაცმას განსაკუთრებულ ყურადღებას არ აქცევდა. გარეთ საღებავები დასრული ტასაცმლითაც შეეძლო სიარული. მისი ჩვეულებრივი სამოსი, ველვეტის უბრალო პიჯაკი, თეთრი პერანგი და ხუთმანეთიანი ვიეტნამური შარვალი იყო. ხშირად გაუპარსავით დადიოდა. მიუხედავად ამისა, კუჩაში მაინც ელეგანტურად გამოიყურებოდა. საბჭოთა ხანაში ასეთი მაღაზიები არსებობდა, სამუშაო ტანსაცმელი, ნუ რუსულად ეწოდა ხოლმე რაბოჩადია. ავტოს ხალხი ძალიან უყვარდა იქ სიარული და იქ მასთან ერთად მე წამიყვანდა ხოლმე მეც და იქ ყიდულობდა ტანსაცმელს. ძალიან უყვარდა, ეგრეთ აი სპეცოლოგები, რაღაცეები, შარვალი რო არის, აი სამუშაო მუშის ის რო არის ხოლმე ქურთუკები. აი ის უყვარდა ხოლმე, სამუშაოთი იყენებდა იმას. და ეს ხო ძალიან უბრალო და იაფი იყო. აი მასაც კი აი ესეთ უბრალო იაფასიან მუშის ტანსაცმელს რო ჩაიცნობდა და მოიგებდა, იმაშიც კი ჩანდა რომ ვინ იყო ავთო. სახელოსნოს კედელზე გამოსასვლელი კოსტიუმი ლურსმაზე ეკიდა. ამ ტანსაცმელს მხოლოდ მაშინიც მევდა, როდესაც ბავშვები სასეირნოდ მიხავდა. ყველა ეკითხებოდა ავთო რომ რა გინდაო ეს კოსტუმი, ესე კიდია გაზეთებში შეხვეული რა არის? ესო ბავშვებისთვის ან როგორ ბავშვი, აი ბავშვებთან ერთად სასეირნოდ რო წავალო, ჩავიცვა ამას, იმიტომ ბავშვებმა ხო არ იციანო, ეხლა ნუ მე რომ ხატვარი ვარ და იქ დასული შარვალი ისა და რო არ შერცხვეთ. ცხოვრების წესით ვარაზი ფიროს მასკავდა. ნიკალამ ავტოს შემოქმედებაზე დიდი გავლენა იქონია. 1969 წელს ავთოვარაზი უეცრად ფიროსმანად გადაიქცა. გიორგი შენგელაიას მხატვრულ ფილმში ფიროსმანი მან მთავარი როლი შეასრულა. თუმცა ავთო ნიკალას არ თამაშობდა. ფიროსმანის როლში მას თამაში არ სჭირდებოდა. პრაქტიკულად ავთო მე რომ მკითხოთ, ფიროსმანს კი არა, თავისთავად თამაშობდა უფრო. იმიტომ რომ აი ავთო რაც იყო
აი ცხოვრებაში პრაქტიკულად ისე ითამაშა და აი ყოველას ალბათ მე პირადად ასეთი წარმოადგენდა ფიროსმან. მით უმეტეს მე რომელმაც ვიცოდი რომ ავთოს ძალიან უყვარდა აი ნიკალა რა მე რომ მკითხოთ ეს იყო აი სულიერი რეინკარნაცია რომ ჯეროდეს ვიტყოდი რომ აი ნიკალა რო გარდაიცვალა მისი სული მე ავთოში ჩასახლდა. ნიკალას მსგავსად ვარას თბილისი განსაკუთრებულად უყვარდა. ქალაქის ძველი უბნები და ქუჩები ზეპირად იცოდა. ავთომ, რომელსაც პოლიტექნიკური ინსტიტუტის არქიტექტურის ფაკულტეტი ჰქონდა დამთავრებული, თბილისის შენობების ისტორიები ზეპირად იცოდა. ავთო ამ მხრივ იყო უნიკუმი. იცოდა ვისი სახლი იყო, როდის აშენდა, რანაირად აშენდა, რა ისტორია ჰქონდა ამ სახლს, ამ ქუჩას. და სხვათაშორის ავთომ იცოდა ჭიშკრები, აი რკინის ჭიშკრები, საუკეთესო ჭიშკრები სად იყო, რომელ უბნებში იყო, რომელ ეზოებს ჰქონდა, აი ვნები. ავთო ვარაზი 1977 წლის მარტში დიაბეტური კომით გარდაიცვალა. სიკვდილის დღეს იგი სახელოსნოში მარტო იყო. მასთან მხოლოდ რესპუბლიკური საავადმყოფოს ახალგაზრდა ექიმი ელენე ამირეჯიბი იმყოფებოდა, რომელიც მხატვარ სიცოცხლის ბოლოს უვლიდა. თავი მიდო ამ ტახტზე მუთაკად, რაღაცა იდო იქ მუთაკის მაგვარი და უკვე იცით როგორ ლაპარაკი დაიწყო, ხა ჩვენ ექიმები ვიყავით, ხო ვიცით რომ მიდიოდა უკვე ამ ქვეყნიდან მიდიოდა. ხო და ამ დროს ამ კაც მალე მოვიდა სხვათაშორის, სასტრაფო მოვიდა, მაგრამ უკვე აი დაი ნელ ნელა აი დალია სული შეწყვიტა სულ თქვა და სასტრაფო რომ მოვიდა, სასტრაფო თქვა რომ არაფრის გაკეთება აღარ ღირსო უკვე. წამები იყო უკანასკნელი და ფაქტიურად იმ ექიმმა დაუხუჭა თვალები. სიკვდილამდე რამდენიმე წლით ადრე ელენე ახვლედიანმა ვარას საკუთარ სახლში პერსონალური გამოფენის მოწყობა შესთავაზა. ავთო ჯერ დათანხმდა, მაგრამ შემდეგ რატომღაც უარი თქვა. ვარაზის პირველი პერსონალური გამოფენა 1977 წლის მაისში, მხატვრის გარდაცვალებიდან ორი თვის თავზე შედგა.